საღამოშვიდობისა ბატონო მაყურებლობა ეთერში გადაცემა საუბარი მოზღვართან. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქუთათელ გაენათელი მეტროპოლიტენი. დაგლოცეთ თქვენ მეუღლე. მეუღლე შეუდექით დიდ მარხვას. დავიწყეთ დიდი მარხვა დღეს დაიწყო პირველი ანდრია გიპტერის საგალობლები და კვირას იყო შენდობის კვირა. და ამ კვირიდან რო დავიწყოთ და ამ შენდობის დღეზე რო ვისაუბროთ მე. რას ნიშნავს ეს? რატომ არის ეს დაწესებული? ეკლესიაში ეს დაწესებული არის გარკვეულად დროს დროშას და ყველამწეს ისე უფალი განაგებს და განსაზღვრავს დღიდან ადამიანის დაცემისა დაცემულ ბუნება შეიძინა ადამიანმა ადამიანის მოდგა როგორც ბიბლია მოწონს რომ მის შთამომავალობაზე ნათქვამია რომ შვა ხატების და სახისაბი თვეისა ხატება ღვთისგან არის მოზემული და სახე უკვე დაცემული ადამიანისა ყველა ჩვენში არის მაგრამ სწორედ ამის გამო რომ დაცემულ ბუნებაში შეიძინა ადამიანმა თვითონ მასში დაირღვა ერთობა უფალთან და თავის სამყაროსთან ურთიერთობაში დაირღვა ის ჰარმონია რაც იყო საფრთხეში. Ეტომ დაბრუნება თუ ადგენა თუ უფრო აღმატებულ მდგომარეობის მიღწევა შესაძლებელია დაცემული ბუნების დაძლევით. დაბრუნებს და გაყოფას და დაპირისპირებას იწევს სამყაროში ადამიანებს შორის და ადამიანის და ბუნებას შორის და ადამიანის და ღმერთს შორის. და სწორედ ყველაზე მეტად გამოხატული არის და გაცხადებული აუცილებლობა ადამიანის მისი წინსისა განწმენდისა სრულყოფისათვის განსათვისაცოდათა და ძლევა აი ამ დაცემულ ბუნების გამოვლინებებზე. რა საშუალება არის რა სახსრები მოხდა ღმერთს ამისათვის რომ ჩვენ ამას მივახციოთ და ამას პირდაპირ რომ მარხვითა და ლოცვითა განიდევნება ეს უკეთური სული ადამიანისგან და სხვაგან კიდევ უფალია რომ სასופველი იძულებისო ან იძულებით მიიღწევა ვინც თავს აიძულებსო ის მიაღწევს ამას გათავისუფლდება მიაღწევს სასופველს ანუ იძულება თავისუფლებით ხდება ადამიანის. ამ იძულების საფუძველი არის განსათვისაცოდათა. ეს ერთმანეთთან კავშირშია. როდის ვიღოს ადამიანის რომ ის ცოდვილი არის. როცა თავისუფლება ადამიანს უპირისპირდება. როცა თავისუფლად მეგობრის ნათესავის წარმატება შეშურდება და რაცა გაღიზიანდება, უკმაყოფილოა უფლის მიმართ, თავის მოყვარსის მიმართ არის თვითონ თავის საქმიანობაში თუ წარმატებული არ არის ან რაღაცა ხელი შეიშალა ამაზე კიდე ღიზიანდება და მიზეს სხვებში ეძებს არა თავის თავში და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამოხატული მეტად დაცემული ბუნების თვისებები. რა არის მარხვა ამ შემთხვევაში? მაცხოვრი მეუბნება თავის მოწაფეებს და ჩვენ ყველას მათი სახით რომ როგორ უნდა იცოდეს ადამიანმა რომ შენ როდესაც მარხულობო და ლოცულობო შედი შენი გულის დიახში ხო? აი დაფარულათი არა ვიღაცის საჩვენებლათა მართლაც მაგსოთ არა ზედაპიროთა აი სიღრმე გულის სიღრმე შედიო და ამ შენ დაფარულ მოღვაწეობას უფალი ხედავსო სალმუნი ამ სიტყვას დაუთვე თმენის დაუთვე უფალსა და მოხედა და ისმინა როცა შენისაო ეს ერთი აუცილებელი პირობა არის მეორეზე ამას რომ როცა მარხულობო მარხველი
არის რომ წუხარის სახით უნდა დიოდეს და ამ სოფლის უარყოფა განკითხვაში არ უნდა გადაიზარდოს. როცა მარხულობო დაიბანე შენი პირიო და იცხე ზეთი თავსეო. ხადია წინაწერის სიტყვა ყოველთვის არის სიმბოლური და გამოხატავს სულიერ რეალიებს და არა მიწიერს. მიწიერი არის საშუალება სულიერის გამოხატვის. ანუ ხილული საშუალება უხილავის დანახვის. ამიტომ ეუბნება რომ დაიბანე პირიო, ანუ შენი გარეგნული საქმეები განწმენდილი იყოსო. შენი ქცევა ურთიერთობა ადამიანებთან და იცხე თავს ეზეთიო, ნიშნავს რომ შენი აზრები, ფიქრები, გზნობები და დაამშვიდე, დაალაგე და განწმიდეო. ანუ ღვთის მადლით იყოს და ფრეთ აი ჭეშმარიტი მარხვა ესეთი ლოცვა და შეკავება იმ სოფლისადმი მიზიდულობის და რა გვიზიდავს შენ სხვადასხვა მიდეკილებები თქვათ გემოთ მოყარება ნაყროვანება განგითხის სული ანგარება დიდების მოყარება შური მრიცხანება აი ეს უამრავი რაც არის თითო ადამიანში არის და ამჟამად რომ იცე თავსაშენ ზეთიო მოიპოვე სიმშვიდე ну ზელია როცა განრისხდები უცებს ვერ დამშვიდები მაგრამ სანამ განრისხდები უნდა მიხდე რომ შენი ემოციები რისხანებისგან მიმართული როგორ მიხდები თუ აკვირდები შენ გულს ხდები რომ ჯერ ეს შენი გული კუმშება და ქვავდება აბოროტდება და მერე უკვე გადადისოდა აი იმ სტადიაზე ეს საწყის ამ სტადიაზე როცა შეამჩნევა მას მაშინვე უნდა შეაჩერო ეს პროცესი შენში რითი რა ძალით შინაგანილობებით უფალო შემიწყალე უფლის გარეშე შეუძლებელია ჭეშმარიტი ლოცვა და ჭეშმარიტი მარხვა ამიტომ ეკლესიაში არის დადგენილი ყოველ კვირის განმავლობაში შვიდეულში 2 დღე არის მარხვის, შაბათ და პარასკევი. და წლის განმავლობაში არის 4 მარხვა, ერთი დიდი მარხვა, მიძინების მარხვა, ღვთისმშობლის მარხვა არის და პედეპავლობის მარხვა კიდე. აქედან ყველაზე უფრო ხანგრძლივი და უფრო მიტყოთ, კაცრი არის დიდი მარხვა. როცა ჩვენ ახლა დიდ მარხვის დასაწყისში ვიმყოფებით. და რატომ არის ეს? როდიდან არის მიღებული ეს მარხვა? მაცხოვრის მოწაფეებს ბრალდებენ რომ როგორი რანაირად თქვენ ხართ სულიერი მოძღვრები, მორწმუნეები, რომ არ მარხულობთ, რასაც ფსიქოლოგ ხართო და მათ კითხეს მაცხოვრს რომ აი ასე ამბობენ ჩვენზე და რა ვქნათო და უფალი სულიერ ქორწილს უწოდებს ერთობას ზალისა და სიძისა. სიძე ქრისტე არის, ზალი ეკლესია. ამბობს რომ არავინო არ არის უხარე, როცა ქორწილში მიდისო, ხო? ანუ ვინც მონაწილეა ამ ერთობისა, მაცხოვრისა მის ეკლესიისა, ის არ იქნება უხარე, ფსიხარულია მის გულში. მაგრამ დადგება დღეები, როდესაც სიძე არ ეყოლებათ, დაესმევა, აყვანილი იქნებაო. ანუ როდესაც ჯერ ჯვარცმული და სილის ბჭეთ გასული და შემდეგ აღდგომით ამაღლებული წესად. ანუ ამ ქვეყნიდან ამაღლდა უფალი და აი ამ დღეებში იმარხულეთო თქვენო. იმიტომ რომ როცა უფალთან ერთად ხართ, მაშინ იხარიათო. როცა ამ ქვეყანაზე ხილულად და ფიზიკურად უფლის გარეშე ხართო, მაშინ იმარხულეთო. მაგრამ რისის იმარხულეთ? რომ მარხვით, სინანულით, ლოცვით უფალს დავუახლოვდეთ.
ერთ-ერთად უფალი თქვენ წყალობს, მეორეთა შენ თვითონ ცდილობ, რომ შეინარჩუნო ეს წყალობა უფალთან ერთობაში იყო. აი, ეს არის საზრით ცხოვრებისა. აი, ამ ჰარმონიის აღდგენა ჯერ შენში და მერე შენსა და საყვარელს შორის. საერთოდ მათხოვრი გვეუბნებო ჩვენ, რომ სასופველი ღვთისა თქვენ შორის არისო. მაგრამ ეს სასופველი შენში უნდა მოიპოვო ლოცვით და მარხვით. როდესაც შენ შეგვიძლია შენში შეაჩერო მორდი ფიქრები, ზახვები, განკითხვის სული და შენ შემაწუხებელს მიმართ ილოცო მისთვის, რომ მან დაინახოს თავისი მდგომარეობა და აღარ სოდავდეს და შენც მისი გაკეთება არ სოდავდე. აი, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ხდებით ამ სიბრძნეს ღვთის მადლის მოპოვებისა და თუ გაყოფილდებით მარტო გარეგნული ქმედებით, რომ ჩვენ გარკვეულ საზრდოს არ ვღებულობთ, მაგალითად ხორცერდის ნაწარმზე ხა დიდ მარხვაში, ხო? და თავის სიმკაცრე არის. მაგრამ პარადოქსი იმაში, რომ ამ აკრძალვით ჩვენ მოიპოვეთ თავისუფლებას. რომ არა საჭმელდა სასმელი ბატონობს ჩვენზე, მაგრამ ჩვენ ბატონობთ. ჩვენი ნება, მაგრამ ეს ნება ღვთის ნებასთან ერთობაში უნდა იყოს. და ამიტომაც უფალმა დადგინა ეს დღეები, როცა აღარ იქნება სიძემაში. ანუ ჯერ უნდა განიცადო უფალთან სიახლოვე და მერე უფლის გარეშე ყოფნა შენ უნდა იღვაწო. სადაც უფალი ჩვენთან არის, ის იხტვის ჩვენთვის. თუმცა ჩვენ უფლის გარეშე ვრჩებით, მაშინ ჩვენ უნდა ვიცოდეთ მოღვაწეობა. ანუ მოუპოვოთ თავისუფლება ვნებებისგან, ცოდვილი განზრახვებისგან, სურვილებისგან და შეძლოთ ძლევა აი ამ მიდეკილებებზე ჩვენი უკეთური, რომელიც თვითონ ადამიანს აზიანებენ მის გულს, გრძნობებს, ფიქრებს და განზრახვებს. ამიტომ მარხვა ქრისტიანისათვის, არა ყველასათვის ვიტყვით, მაგრამ საფუძველი მარხვისა და ლოცვისა არის უფლის სიყვარული. ჯერ ირწმუნე, შეიყვარე, განიცადე ღვთის მოწყალება, ღვთის სიმართლე და მადლი ღვთისა და მერე შენ თვითონ მოინდომებ მარხვასა და ლოცვასაც. არავინ არ გაიძულებს ამისგან, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი წესი, მარხვასაც, ლოცვასაც. და აი ეს არის დიდი სკოლა ეკლესიის ცხოვრებაში. დიდი სკოლა არის ასეთ ადამიანის სრული ზრდისა, სრულყოფისაკენ, ზრდისა უფლისაკენ, უფალთან ერთობისკენ. განმეფობა, აი თქვენ შეხეთ მარხვას და რა კატეგორიული ადამიანების მას შეიძლება არ იმარხოს? ბევრს აინტერესებს ალბათ ეს მოიწმის. არის ფიზიკური ძლურება, დაავადება და მინისა არის ეპიზოდური რაღაც შემთხვევა, თათ ფილტრების ანთება, სხვა შეიძლება დაავადება და არის უკვე ესეთი სტაბილური დაავადება, დიაბეტი იქნება, ხო, დიაბეტი იქნება, ან გულის უკმარისობა იქნება, ან თათ ფილტრების შეიძლება დაავადება იყოს, სხვადასხვა. აი ამ შემთხვევაში მისი ჯანმრთელობისას რა რისი საკვების მიღება უკეთესია, ესე განსაზღვროს. ითქვის, რომ მაშინ ის არ მარხულობს, არა. მაშინ მას სხვანაირი მარხვა ეძლევა, სრული მარხვა რომ მეტად იკითხოს წმინდა წერილი, მეტად იკითხოს ფსალმუნები, მეტად იყოს სულიერი ის ტიგრები, რომელიც მას ასწავლიან სრულად დანახვას თავის ცხოვრების, შეფასებას თავის ცხოვრების. ხო? ანუ ეს სნეულება შეიძლება გახდეს ის საშუალება უფალთან უფრო
უფრო დაახლოებისა. როცა კი არ განეკითხა, რატო დამემართა. არა ვფიქრობ, რომ ამით ჩემი უძლურებით მომენტ საშუალება ძალახთვისა ჩემში უფრო გაძლიერდეს. არის ფიზიკური სისუსტე არ არის ტრაგედია. ნამდვილი ტრაგედია არის უფლის გარეშე ყოფნა. და აი ესეთ თავისებური ეს ამ შემთხვევაში მოძღვარი ინდივიდუალურ განსაზღვრავს ვის რა მისცეს. ასაკის მიხედვით პატარა ბავშვებს სხვა არის. ასაკოვან ადამიანს სხვა და ჯანმრთელობას აქვს ის სხვა. ამის შეკითხვა მინდოდა. პატარა ბავშვები თქვა 7 წლამდე მათ როგორ უნდა ევალებათ იმარხულონ თუ არ ევალებათ ამ მშობლება რო ამარხულონ. ასე ასაკოვან მოხუცებულებს 2-3 წლამდე გასაგებია ხო? იქ დუდუზია ზეუნდა და ხო სხვადასხვა მაგრამ როგორც კი თვითონ ბავშვი თუ ოჯახი ცხოვრობს ეკლესიურად მშობლები და ადარში თვითონ მარხულობენ ბავშვს ყოველთვის უნდა რომ მიბადოს მშობლებს და აი ამ შემთხვევაში ის იტყვის რომ მეც მინდა თქვენთან ერთად ვიმარხულო შეიძლება ცოტა გაასინჯო მაგრამ განსაზღვრა მისი ძალები ხო ბავშვების არის უფრო ჯანმრთელია ზოგადად უფრო სუსტია და აი მოძღვარი ამ შემთხვევაში თვითონ და ეტყვის და ბავშვთან შეთანხმდება ასე თქვათ რა უნდა და შეიძლება მარხვის პირველი კვირა და ბოლო კვირა უფრო კაცად შეინახოს და შუალედში რაღაცა შეიძლება გარკვეულ შეღავათი მისცეს მაგრამ ესა ინდივიდუალური ყველაზე ვერ ვიტყვით რომ აი ესეთი აბსოლუტიზაცია პრაიმე ესეთი სულიერი კანონის ყველას ერთნაირად უნდა იყოს არ იქნება სწორი მექანიკური მიდგომა არის ხო იგივე თვითონ აი დაავადება მოიცა დიაბეტის დოდაზო მან უნდა მიიღოს საზრდო რომ კომაში არ ჩავდეს დიახ ხო ანუ ეს ფაქტორს დაღუპისკენ მიმართული იქნება მაგრამ რას მიერთებთ მას თვითონ ექიმები რას უგზავნავენ რადგან თავი არ მოვიდოს და ამ შემთხვევაში მისი მარხვის კანონია საკვებთან მიმართებაში ისე განისაზღვრება ერთობლივად აქ არ არის აი სტანდარტი მიღებული თუ ასე სხვა დაავადებებთან დაკავშირებით ბუჭატაჟის დაავადება აქ წული აქ სხვა ხდება შერჩევა და ვიღაცის ის შემწვარი რაღაცის არ არის სასურველი რეკომენდებული დიახ ვიღაცის ის ესეთი ზეთიანი ნიგოზი თხილი ხო იმ გამაღიზნებელია ხო ეს უნდა იდეოდ განისაზღვროს აქ აი მოხუცებული ადამიანი როგორ დამარხულობს მოხუცებს უკვე იქ საქმის მონელების შესაძლებლობა უფრო სუსტდება საერთოდ უფრო ესეთი დამზოგავი რეჟიმი ჭირდება კვების ხო და ხო მე აქ რეცეპტებს არ ვიტყვი მაგრამ თვითონ მოძღვარი თვითონ უნდა განსაზღვროს თავის მეელთან იცის მისი მდგომარეობა შესაძლებლობა როგორი მლოცველია როგორც მარხვილი იყო მანამდე და შესაბამისად და მისი ორგანიზმი გურიდას იმიტომ მარხვა არის ერთ-ერთი გზა ზემოთ უკვე ვთქვით თავისუფლებისა რომ შენ არ იყო კურის მონა თუ შენი ვნებების მონა არამედ ფლობზე ამას და როცა ხსილია გიხარია როცა მარხვა მაშინ გიხარია და საჭმელი არა განსაზღვრელი შენი შინაგანი სულიერ მდგომარეობისა შენ ხარ ბატონი და არა ის ის უკვე არა მარტო საჭმელთა მიგიწევს დრო ხო ვიტყვი თუ ყველა 24 საათი აქვს მაგრამ როგორ განაძლევს ამ დროს ეს ადამიანის დამოკიდებული აქაც ხო თუ ორგანიზებული ცხოვრობს და მოწესრიგებულია დრო მას ემსახურება და თუ არა შეიძლება დროის მონა გახდეს თქვენ აი არის ოჯახები როცა შეიძლება ოჯახში 6-5 სული არის მაგრამ აქედან ერთი ცხოვრობს ქრისტიანულად და საკვებსაც არ აკეთებენ ოჯახში ისე რომ თქვა იმან იკვებოს აი ასეთ ადამიანს უჭირს უკვე იქ დაიცვას იმიტომ საერთოა ხო ოჯახი მაინც და თქვენ რა სიტყოდით აი როგორ უნდა მოიქცეს
ყველა უნდა პატივისცეს ერთმანეთს მის ოჯახის წევრებმა და თუ დაფიქრე რომ რატომ მარხულობს ის რა ეს ახირება რამე მოდა თუ ეს ნორმა ადამიანის ცხოვრების ქვეყანაზე ანუ ისინი ვერ ტოვებენ აი თავის მიჯაჭილობას საკვების მიმართ ანუ ვერ არის თავისუფლები და ამიტომ არის მე მგონია რომ ეს მონა გახდა სიამოვნებით თვითონ არის საჭირო მონები მე მახსენდება ერთ შემთხვევა ახალგაზრდა ბიჭი როგორ იყო ალბათ ერთი 25 და 30 წლამდე იქნებოდა და მოვიდა მისი ბებია და დეიდა და მეუბნებია რომ აიო ისო სუსტი ორგანიზმი აქვს ესა და მარხვარი არ შეიძლებაო და არის ესო დიქტატია ესეთი და მონობა და უნდა ვიყო თავისუფლები კი ბატონო მეთქი შეიძლება დავუშვათ შეღავათ მისის მაგრამ თქვენი იმარხულეთ მის მაგილოთ მეთქი თქვენ ხო თავისუფლები ხართ თქვენი იმარხულეთ მეთქი განმერისხდე ეგ რა გვაკადრებო ეგ რა გითხარიო და თუ გული შეთქვით იმისისო ხო შეიძლება თქვენ შეიკავოთ ესეთისგან და წავით რატოეს აი სინამდვილეში თვითონ საჭირის მონები თვითონ იყვნენ და ამან მოიდომა განთავისუფლება მიჯაჭვილისგან გაღიზიანდა და თავის აი სუსტი ორგანიზმი აქვს და არ შეიძლება და არის სხვა ოჯახი ესეც ნუ ხუმრობით იასახლისმა უმრავლესობა მარხულობდა ოჯახის და ოჯახის წევრი თქვათ მამაკაცი თქვათ ოჯახის მამა არ მარხულობდა და მოვიდა სახლში საღამოს და ცოლმა გამოცხადა ერთი ხმარხა დაიწყო და ხო ისე ვით არ მარხულობს არ ჭამსო შეთო მოიზადა შეთსაჭველიო შენ პირიქით იყოსო მაშინ იმ მარხველმა არ უნდა შეაწუხოს არავინ თავის მარხვით თავის სახლში აიღოს და თვითონ გაემზადოს საჭმელის სამარხო ქონდეს თავის ჭურჭელი და გაემზადოს და ამას აუგზალავენ მაშინ გამოდის რომ ვინ არის კეთილია და ვინ არის ბოროტი მე ხო თქვენ არ გეხებით მე ხო არ გიგზავნოთ და თქვენ გიდათ მე ამიგზავნოთ ეს არის ინდივიდუალური კიდევ იყო ურთიერთობები ოჯახში იქნება თუ საცხოვრებელში იქნება სტუდენტები არიან და იქაც შესაძლებელია ხო ანუ უნდა ვისწავლოთ პატივისცემა ადამიანის თავისუფლების და არასოდეს იქცევა ილოცემისთვის რომ უფალმა გაუხსნას გონება და მიხვდეს რომ თავის თავს აზიანებს არასოდეს ცხოვრების წესით მე რომელი იქნება და შენ ხელი არ უნდა შეუწყო ამას თუ იცი რომ სასმელისკენ არის მიდეკილი მაშინ არ უნდა უბიძგო სასმელისკენ და უნდა დააკვირდე რა შემთხვევაში რა იწევს მის აი ამ ტოლვა სასმელისკენ და ანუ მეტი სიყვარული მეტი პატივისცემა ერთმანეთის და მეტი გულისხმიერება ერთმანეთის აი ეს არის მოყვარს სიყვარული იცით საბოლოოდ შეიძლება გავიწდება ჩვენი მეობა გვირჩევნია სხვის თავისუფლების პატივისცემას განავითაროთ თითქმის თქვენ შეეხეთ ახალ თემასაც რა რისი თქმაც მე მინდა და რა შეკითხვაც მინდა რომ დავსვა აი ახალ დაწყებულმა ქრისტიანებმა ვიცით ასეთი რაღაცა რომ ჩვენ რო რაღაცას ვაკეთებთ თქვით ოჯახში რასაც თქვენ საუბრობდით თქვით ოჯახში აი თუ ვინმე არ მარხულობს ან ისე არ ლოცულობს ან რამეს არ აკეთებს მე იმის მიმართ აგრესია ეწყებათ რამდენად სწორია ეგეც სხვა რა სწორი არის ხო შენ იღებ აიღე ეკლესიურ ცხოვრებას იწყებ მარხულობ შენი მარხე აი სხვას როგორ უნდა მოიქცეს ეს თითქმის კი გაიცით პასუხი მაგრამ უფრო დავაკონკრეტოთ ურიცად ერთი თუ ის ეკლესიის წევრი ეს მარტო არ არის მარტო არ არის არც აღწევთ მოძღარი ყავს აი მოძღართან შეთახოს თვითონებურად არ მოქმედებს ერთი მეორე არის რომ არის გამოსცემი სულიერით მიდამოთა ცხოვრებაში მაგალითებით ურთიერთობის და
აი გიო და პავლე მოციქული აიღეთ როგორ საუბარს რაღაცას არიგებს რომ თუ შენ ვიღაცამ ვინც არიცავს მარხვას ლოცვას არასრულებს და ვის ხორს მაგრამ შენ მეზობელია თუ ახლობელია ნათესავია და დაგპატიჟა თავისთან და გინდა მასთან მისვლა რომ მიხვალო შენ ნუ რაფერს ნუ მოითხოვ ესე მინდა ნახეო რაც არის აი შენ თუ მაგრამ თუ ზეგი შენ ვიღაცამ გითხრა რომ აუ შენ ახლა არ ხარ და ეს არა სამარხო რატომ მიიღეო მაშინ უარ მიიღებო ამასო შენთვის კი არა იმისთვის ვინც გითხრა ის ვერ დაგკვირდეს შენ თვალთვაგსობო ხო ვითომ მარხულობ და ეხლა არა სამარხოს ჭამს მაშინ ხარ არ შევჭამო კი ბატონო ანუ წარმოაჩინე შენი თავისუფლება მე მოვიდიო პატივიქცე შენ და შენ თუ მე ხა მხილებას ვიწყებ თუ გაკითხვას ვიწყებ კი ბატონო არ შევჭამ აიხოსო მაგრამ ეს უკვე თქვენი მოთხოვნით აღარ ვჭამე თორემ მე შევჭამდი ანუ ხარ თავისუფალი მისგან აი პავლე მოციქული ამას ამბობს და თუ ვიღაცა ყოლდება იმის გამო რომ შეხორს ჭამ აღარ შევჭამ ამ ხორცს ჩემ ის მე რო განმიკითხავს თავს იღუპავსო იზიანებს თავსო მირჩევნია არ დაზიანდეს ისე და საჭმელს ასმელიო სასופებს არ იმკვიდრებსო ხო პირდაპირ მოციქულს ამბობს რომ საკვებიო ხო რაც პირიდან შედის ადამიანში ის არ წარწმედავს ხო ის შევალე გავა მისგან ორგანიზმიდან მაგრამ აი ეს განკითხვის სული ამომავალი ხო შენ გულიდანაც ამოდის უკეთური აზრები და სურვილები და გზნობები ეს აღუპავს ადამიანსო ბატონო კიდევ უფრო ეს სულიერი თავისუფლების მიღწევა არ არის ადვილი ადამიანისთვის ჯერ თავისავს უნდა ზლიოს და განთავისუფლოს თავის ნებებისგან და შემდეგ შეძლებს სოფლისგან განთავისუფლებას ხო პირდაპირ სახარებას გეუბნება რომ მოციქული ამბობს რომ მე ჯვარს ვაცი სოფელი ჩემში და ჯვარს ვეცი სოფლისათვისო და ჯვარს ვეცი სოფლისათვის რა არის მაცხოვრის სიტყვა მიუტევ მამო არის რა საკეთებენა ფილოცე მათთვის და შენ ხო უკეთეს გაიჩიე გზაუფლისაგან გასარკვევისგან სიყვარულს გაირჩიე ანუ ფილოცე მათთვისა მიუტევ არის რა საკეთებენა აი სიბრძე სულიერი ცხოვრებისა ითხოვს ადამიანისგან მეტ პასუხს საკუთარ თავის მიმართ როგორ ცხოვრობს თვითონ შინაგანად სხვების მიმართ დამოკიდებულება და გარემოსთან და სამყაროსთან თქვენ მოფევთ თქვენ ეხლა კვირას ზემოთ ბაგრატის ტაძარს მომეძახით ესე ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში იქ შეასრულეთ საღამოს 5 საათზე შენდობის ხო სიტუიტაც გამოდით იქადაგეთ მოუწოდეთ და მართლაც რომ თითქმის რეკორდული ის იყო სასულიერო დასი თითქმის ყველა ესწრებოდა იქ კი ხო მოსულები იყვნენ და აი ეს როდის შემოვიდეს ასე და როდის დაწეს და შემდეგ რო შევეხოთ კიდე ანდრია კრიტელის სინამდვილის ლოცვებს აი რომელიც დღეს აღარ შესრულდა მე უკვე ხო თუ ხა რუსი თარიღი როდის ხო კონკრეტულად ხო აღარ აქვს მნიშვნელობა თავარი რომ ჩვენ უკვე სახარებაში გვაქვს მოცემული ეს მაგალითად და შენ როდის აღმოჩენე სახარება როდის შეიძლება როგორც გავიცე სული მიბაძვის ქრისტეს რომ მიბაძო ეგ უკვე ადამიანზე დამოკიდებული თორე უფალი ამის მაგალითი არის მოციქული ამის მაგალითი არის და შენ თუ სახარება წაგიკითხავს და არ გინახე და არ ჩაიხედია და არ მოინდომი გამოსწორება არაფერი ექნება და პირდაპირ მაცხოვრი ამბობს თუ მიდიხარო ტაძარში რომ რაღაც შესაწირდა შეწირეო და გახსენდა რომ შენ ძმა შენ ნაწყენია შენ რაღაციდან დატოვეს
ისატანი შესაწირეო, დადი შეურიგდი და მე შეწირეო. ანუ მშვიდობა შენში დამყარე. მე სხვაგან არის კიდე ნათქვამი რომ შენდობა ითხოვე და ის თუ არ შეგინდობს ის ამაზე ისაგებს პასუხს. მაგრამ შენი თხოვნა შენდობა გულწრფელი უნდა იყოს. არ თვალთმოქმედი. ხო? შეიძლება თვითონ შერიგება გინდა სინამდვილეში კიდე დაახლოება გინდა რომ რაღაცა უფრო მეტი ზიანი მიაყენო ადამიანს. ეს თვალთმოქმედება ამისთვის უკვე ღვთისაგან დაიშჩება ეს ადამიანი. და ეს წესი ხო შენდობის ისევ სახარებიდან მოციქული ეკითხება თქოს რომ რამდენჯერ ვაპატიო დღეში ჩემს მოყვარსო 7 გზისო უფალო არ გეუბნები 7 გზის 70 ჯერ 7 გზისო ახლა არითმეტიკა გვახსოვს ხო სკოლიდან რომ 70-ში გამრავლო რასაც მიიღებ 490 ხომ მიიღებ ესე 490 ჯერ შენდობა დღეში 24 საათში გამოსცემს ყოველ სამწუთში უნდა ზათიყო ხო მაგრამ ერთია რომ მე პატიობ მეორეა ის ღებულობს თუ არა ჩემგანამ სიტყვას შენდობაზე ვსაუბრობდით მე უკვე და აი მაგალითად იმ შემთხვევაში როცა ჩვენ ადამიანს ვეტყვით შემინდა და მაპატიე და ის შათვლის რომ მართალი იყო და შემდეგ კიდე უფრო კამაც დაგიწყებს და აი მისნებს რომ შენ მას აწყენია სერიოზულად და ამიტომ ეუბნები შენდობას. ასეთ შემთხვევაში ყოველთვის უნდა ვთქვათ მაინც შენდობა ყველას მიმართ. თუ ეხაც უნდა დავფიქრდეთ სა უნდა ვთქვათ სად არა. თუ გაქვს შენ განცდა ისა რომ შენ გული ატკინეს ადამიანს და ეს ადამიანი შეთვის რაღაცა მნიშვნელოვანი აღირებული არის ისე ყველა ადამიანთანაც უნდა შეძლოს მაგრამ შენ მოყვარსა ნახობელთან ხო უნდა მიხვიდე გულწრფელად ხო კი თუ ის რაღაცა გაგებულ და აღესაუბრება თავს არიდებს შენ ხო კითხე რაიცო რაღაცა გაწყინე ხო რაღაც ხარ ჩემ მაგრამ მითხარი რა შეიძლება არ გითხრას შეიძლება დაფიქრდი და მეცადე მისმას კეთად გამყოფილი დაინახავს მაგრამ თუ ის არ ღებულობს შენზე არის დამოკიდებული შენ არ ღებულობს იმიტომ რომ უცფელი არ არის შენი თხოვნა შენ ღებულობს იმიტომ რომ შენ ასეთ უმნიშვნელოს ის იმას საწყენე და უმროს იმისთვის შეიძლება მნიშვნელოვანი არის ხო ანუ ეს შენდობა ორხრივი პროცესია შენ გაქვს განცდა ცოდვისა სინანული გაქვს რომ შენ გული ატკინე იმ ადამიანს რაღაცა შეურაცხავი უნებლიეთ ხო ეს ერთი და მეორე რამდენი გულის მიერ ხარ ხდები რა ეწყინა მას და რატო ეწყინა მაგრამ არის მეორე მოიწევ ყველა ადამიანს თავმოყარება პატივმოყარება ისნობა და თუ შენ ბოლოს არ გითხოვს და იმას ეწყინა ნუ პატივმოყარებს მაინც მიდი და სთხოვე შენდობა მას ანუ შენ თუ ძლიერი ხარ მაშინ სულს არ შეჭიდები რას უტოლდები მოდი მეტი თავდაბლო გამოიჩინე მეტი მოცვინება გამოიჩინე მეტი სულძიება გამოიჩინე და ხო მაგრამ არის კიდევ ჩვენ თვითონ შენდობა რამდენჯერ უნდა ვაპატიო სხვას მაგრამ მეორეა საკითხი რამდენჯერ უნდა თხოვ შენდობა მაპატიე შენ მე მაპატიე თუ ის არ დგამს ამ ნაბიჯში და არ გეუბნება შენ რომ შენ ეს გული მატკინე მაწყენე პირდაპირ გეუბნება მაშინ რომ თქვა მაპატიე არ მინდო და ესე გამომივიდა ხო ჩემ ბრალია ხო აი შენ თავზე აიღეს ნუ მე გული მარტივია თუ ადამიანს სხვა ადამიანი
პატივისცემს მას და ისიც ღირებულია რომ ხონდეს ესეთი ურთიერთობა მშვიდობიანი და კეთილი განწყობილი იყოს ერთმანეთისგან. ხო, ეს არის თუ ის აღებულობს შენ ხო ითხოვე და არა საკმაოდ თხოვნა ურთიერთობაში გამოხატე შენი კეთილი განწყობა. ხო, შენ აღარ იმეორებ იმას, რაც მისის გულსაწყენი და საწყენი. ნუ გეტყვისო, ცირა ამაზე ამ თემაზე არ მელაპარაკო. შეიძლება შეკრა ეხა არის ხო, რატომ ბრელში ადამიანები რომ სხვადასხვა არჩევანს აკეთებს. ვიღაცა მიდის მიტინგზე, ვიღაცა მოუწევს მშვიდობისკენ, ერთობისკენ და სხვა გზა ვნახოთ ჩვენ და აი მათ შორის შეიძლება მოხდეს დაპირისპირება. მაგრამ ვისგან მოდის? ხო? ამასაც აქვს მნიშვნელობა. და ვისგან მოდის ეს დაპირისპირება? ხო. რა თუ ის თვისო მართალია, მაშინ უნდა ეცოდებოდე რომ შენ ცდები და აგრესიულად გავნებო შენ მე განწყობილს. მეგობრს სიდაკე არ დამოგშალოს. არა აგიხსას რომ ეს და ეგებს შენ ცდები. ეგებს და შენ ცხოვრობ შეიძლება მოსმენა მეორე მხარეს. აი ამას შესაძლოა რომ ჩვენ თუ დარწმუნდით თუ მართალი ვართ, მაშინ რა თქვა ეს მართლა, მაგრამ არა ბოროტად, არა სიძულვილით, არა განკითხეს რომ თქვა ეს და ხო შეიძლება მევცდებოდე. მაშინ მე არ გიგო პირდაპირ შემირიგდი. რომ შევრიგდეთ, ჩვენ უნდა გავარკვიოთ. ხო? რა აპროჩ შენ ურთიერთობას. რა არის მიზეზი ამის? და თუ შეძღირებული არა ეს ადამიანი, მაშინ ადვილად შეიძლება ამოშლი იმას შენი მეგობრებია. მე ესეთ გამიგე შემთხვევა რომ დედაშვილი ერთად არიან რაღაც აზრზე და მამა განსხვავებაზე და უზე ეუბნებიან მამას რომ იცი რა ახლა შენ ჩვენთან არ ახარ ეს სადილი შენთან მოიმზადე ჩვენ არაფერს არ გემსახურებ შენთან მიხედე შენ თავს ეს როგორი ძოლი ქმარს ეუბნება და შვილი მამას ეუბნება ამას ეს ნორმაა ანუ გადაგუკვე მოიკვეთ ეს ადამიანი რის გულისთვის რომ დავობთ იმაზე რაშიც ვერ ერკვევით და სუბიექტური მიდრეკილება გაქვს რაღაცისგან ჩვენს გავგვებარი ეს მაგრამ ეს შორს არის ქრისტიანობიდან ამიტომ ეს ჩვენი გასახილული საკითხი არ არის დიდი მადლობა სინისმა შეატყოს ეს ადამიანი დიდი მადლობა მეუფე ახლა დაიწყო ნადირაკიდელის გალუბაის სინანულისანი და აი დღეს პირველი ის ჩატარდა ხო საღამოს და აი რას ნიშნავს ეს რატოა დაწესებული განსაკუთრებით პირველ კვირას მიდის ხო ეს დიდი მარხვის პირველ კვირას ხო რიგში ეს კანონი რატო დაიწერა რომ თვითონ იმ პიროვნებას ანდრია კრიტის ეპისკოპოსს ქონდა განსა თვისაცოდათა გამოიარსული ეს გზა გამოცდილება შეიძინა და ეს გამოცდილება ამ სახით გამოხატა რომ მაგრამ საზომად ჩვენი შინაგანი ცხოვრების შეფასებისა წარმოჩინა წმინდა წერილი საღვთო ისტორია და სახეები რომელიც არის იქ მაგალითად რაგი მოგავს მაგალითად დასაწყისთან ადამი და ევა ხო და უწევს გრძნობადი ევა ანუ ემოციური რაც არის ჩვენში საწყისი ის თუ შეცდა არასრული გრძნობებია უკვე ცოტა შეყოდეს შენში აი სობის მოყოლებამ შეიპყრო დედაკაცი და დაიწყო ღვთისმსახურება მეტის თვისამ ღმერთს შეიწყარა რომ სობის მოყოლება უფრო მეტი აღმოჩნდა მაშინ ძლიერი და შესაბამისად მიიღო ის ნაყოფი რომელსაც უფალმა უთხრა არ მიიღო ნუ რა არის ნაყოფი სხვა საკითხია კიდე
და აი სწორედ ანდრია კრიტის ეპისკოპოსი დაგვიტოვა ეს თავისი ნიერ შექმნილი ეს საგალობელი ხო მე ვფიქრობ მე ვხედავ და მგონია რომ თავის სულიერ ცხოვრების გზა თვითონე გამოსადა ახალგაზრდობაში შეიძლება ქონდა რა შესწავლილი და შემული აზრების სწორი და მოხდა გადაფასება მის ანუ მანიც ეს გზა უფლისაკენ სინანულით და სწორედ ამბობს რომ არის დაცემული ბუნების ადამიანი შენ იქ იყავი ხო და უფლის მიერ მოწოდებული ხარ ამისკენ უფალმა მაგალითი მოგცა მის მოდი მიბაძე ეს სახეებს მაშინ შეიძლება გარკვეულწილად შევადაროთ დავით მეფე დავით აღმაშენებლის მინდა მეფის გალობა სინანულისა ხო ესეც მან თავისი განცდები და თავისი გამოცდილება გაუზიარა ხალხს ხო მეფე კი მეფეა და უნდა პატრის მიაგო და ემსახურო მაგრამ როგორც პიროვნება როგორი არის და იგი უუბნება რომ მეტმა ჩემი გრძნობები განცდები გავლილი გზა დაცემები მაგრამ ვის მიმართავ მე უფალს და უფლისიან შეხედავს თავის თავს აი ამიტომ ეს თვითონ პიროვნულია მაგრამ ამ დროს ზოგადად ყველას ეხება და ეკლესიამ სწორედ ეს საგალობელი და მამის განაზოგა და მთელ ეკლესიაში მარხვის დასაწყისში კანონად დაუდო კიდევ ერთხელ დაიგეთ მინდა წელი საღვთო ისტორია კიდევ ნახეთ რა გზა გამოიარა კაცობრიობამ და რა გზა მოეთითოლა ადამიანმა რა სახეები არის ნახე კიდევ და უფრო სიღრმისეულად შეისწავლეთ მინდა წერილი რომ აი მაგათი რომ ზნობადი ევა მაგრამ ეს ზნობადი ევა შენში არის როდესაც შენ აი ამ სუბიექტურ ემოციებს ყველაფერზე მაღლა აყენებ და კარგავს სიფხიზლეს გონებისა და სიწმინდეციანი გრძნობებისა და ურჩევლად წინააღმდეგობას სიმართლე ჭეშმარიტების მიმართ გიჩნდება აი ეს უნდა დაძლეო განთავისუფლდა ასე სხვა მაგალითებიც ისე მოყვანილი საღვთო ისტორიიდან და რომ გაიგო ეს თვითონ საგალობლები მაგრამ კარგად უნდა იცოდეს წმინდა წერილი რატომ ეს არა დაწერილი უმესართათვის პირიქით ეკლესიის ცხოვრება და მისეს დაიწერა უფრო ღმად შეიცნო შენი თავი და გზა შენი ცხოვრებისა დაინახო სად არის სწორი და სად არ არის სწორი გარკვეული შეფასების არის ეს გზა სინანულისა და სწორედ აი მაგალითი რომ არა სუბიექტური აღარა ეჩვევა ისტორიული მაგალითები ვინ როგორ მოიქცა ვინ და გააკეთა და შენს მიბაზე კეთილს და განეშორე ბოროტს ამიტომ მარხვის დასაწყისში ეს იკითხება ეს საგალობლები ტანდარში სრულდება მრევლისთვის ну ეხლა უკვე ბეჭდის სიტყვა შესაძლოა გახადა რომ ეს წიგნები ყველა სახლში კონდეს და არ მოვიდეს ეკლესიაში და იქ მაგრამ საიდუმლო ღვთისმსახურება შეიძლება ამ ერთობაში უფალია ჩვენ შორის და იქ შენ მარტო ხარ ინდივიდუალურად და შენ გონები დღებულობ მაგრამ იმ ერთობაში არ ახარ რაც არის ეკლესია რომ არ არის საკმარისი მარტო დაიკითხო თანაგანცდა უნდა გქონდეს შენ მოყვარსთან ერთად დიდი მადლობა თქვენო მეუფე და ჩვენი გადაცემაც თითქმის ამოიწურა მეუფე და აი რა რჩევას მიცემდით თქვენ სამწყოს თქვენ მრევლს მეუფე ხო აი კიდე ხო რამეს ეტყოდით და ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა მაშინ ვთქვათ რომ მრევლი ეს არის ერთის ერთობა თავი ეკლესიის ცხოვრების წესით ზოგადი წესით და დაცით რწმენით მაგრამ ეს ყველა ცალკეული პიროვნება არის ამიტომ ჩვენ ვერთიანდებით უფალში უფლის მიერ და უფლისათვის მაგრამ ვინ როგორ სანერად
ეს არის ესეთი ინდივიდუალური საკითხი, რომელსაც სულიერ მოძღვარს ევალება შესაბამისად რეაგირება ამაზე, ან სწავლა დარიგება, რომ ეს ერთობა უფლისმიერი შედგეს ერთმანეთთან მრევლში. არის სხვა საშუალებები, შეიძლება აი საინფორმაციო მრევლის ის იყოს, შეიძლება და ვიღაც ავად გახდა, იმას დავეხმაროთ, ამაჭირდება თუ რა დაჭირდება. შეიძლება როცა უბედურება მოხდა ოჯახში, ახლა თანაგზობა იმ ოჯახის მიერ გამოხატვა და ანუ ვიტყოდი რომ არა მარტო ყველა მოძღვრის მრევლის მიერ ერთი და იგივე არის რომ მეტი თანაგზობა, თანადგომა და უფლისმიერ ცხოვრება ერთობით და ამაზეც არის მოციქულის სიტყვა რომ თუ თქვენ შორის რაღაცა დაეცო, შეცდავთ, ხო? თქვენო მოწყალებითო და თანაგზნობითო დაეხმარეთ თავს განთავისუფლოს, განიკურნოს და დაძლიოს ეს თავისი დაცემა. არა განკითხის სულით, არამედ მობიერების და სიყვარულის და თანადგომის სულით. ეს არის, ამის არის მეთოდური ეკლესია. აი ერთი მინდა კიდე გადმოგცეთ, ძალიან დიდ მადლობას გიხდიან და წერენ კიდეც სოციალურ ქსელში სტუდია გელათის მიმართ და აი თქვენ რომ რაც გააკეთეთ და იქ რაც კეთდება გამოდიან სხვადასხვა ადამიანები ისტორიაზე, სულიერებაზე საუბრობენ, თქვენც მონაწილეობთ იმაში და ძალიან დიდ მადლობას გიხდიან მე უფლე რომ ეს და ასე გააკეთა და რომ ეს ასე მოღვაწეოთ გადაცემაში. ნუ მადლობა ხმეს. ანუ ის ტექნიკური მიღწევები რაც ხდება ყველანაირ შეიძლება გამოიყენო. ჩვენ ვიყენებს რა სარგებლობთ ამ შესაძლებლობით რომ უქადაგოთ ფართო აუდიტორიას. ვინც არ მოსულა ჯერ ეკლესიაში, ვინც შეიძლება ეკლესიის მიმართ ვერ არის კეთილ განწყობილი და შეიძლება ვინც არის და ან სეულე ვერ მოდის, ან მოხუცებულობის გამო ვერ დადის და ყველა შეიძლება საშუალება რომ შეიცნოს ეკლესია თავის მრავალფეროვნებით, ხელოვნებით იქნება, ღვთისმეტყველების იქნება, ისტორიის ოდნით, თეთრინა ცხოვრების, ყველა მიმართულებით. ხაწერაზეც ვიტყოდი მრავალფეროვნება სიკეთისა, რაც ეკლესიის წიაღში არის საუკუნის მანძილზე დაცული. მადლობა მე ვფიქრობ თქვენ რომ ეს შეძელით. დიდი მადლობა მოგზანებისათვის თქვენ მომფება, რომ დავმოძღვრეთ, დავგლოცეთ და დავემშვიდობოთ ჩვენ ტელემაყურებლებს, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.